Strasburgში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ზამთრის სესია გაიმართა. ქვეკომიტეტმა საქართველოს პარლამენტის განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე გივი მიკანაძე, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულების ქვეკომიტეტის თავმჯდომარედ მეორე ვადით აირჩია. სხდომას ესწრებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ბეჟაშვილიც, რომელმაც ტრიბუნა მიხეილ სააკაშვილზე სასაუბროდ გამოიყენა. მეტ დეტალს მეგინარსავიძე გაგვაცნობს, ის ქრონიკის სტუდიას უერთდება. Naționaluri მოძრაობის წარმომადგენელი ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სესიაზეც ვერ გაცდა მისი პარტიის უცვლელ რიტორიკას და ასევე ვერ გაცდა მიხეილ სააკაშვილის თემას. Სწორედ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით ისაუბრა ლევან ბეჟაშვილმა და აღნიშნა, რომ პატიმარს არ უტარდება შესაბამისი მკურნალობა. Ამასთან დაკავშირებით სესიის მონაწილეებმა მოისმინეს გივი მიკანაძის განცხადება, რომელმაც აღნიშნა, თუ რეალურად როდის ირღვეოდა საპატიმროებში ადამიანის უფლებები, როდის და პატიმრების უფლებები და ყურადღება გაამახვილა იმაზე, თუ როგორი იყო მდგომარეობა საპატიმროებში 2012 წლამდე და რა მდგომარეობაა მას შემდეგ, რაც ხელისუფლებაში ქართული ოცნება. Მინდა მოგმართოთ ღრმა შეშფოთებით საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის საგანგაშო მდგომარეობის გამო. Დღეს სააკაშვილის მდგომარეობა უარესდება მანამ, სანამ ის იმყოფება პოლიტიკურად მოტივირებული ბრალდებით პატიმრობაში. Დღეს ის ისჯება დემოკრატიის ერთგულების, კორუფციის დამარცხების და ისტორიული პრეცედენტის შექმნისთვის. Ხელისუფლება გადაეცა დემოკრატიული არჩევნების გზით. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სერიოზულ რისკებს შეიცავს და ჩვენ არ უნდა გავუწიოთ მის მდგომარეობას იგნორირება. არც აღჯილახსრულების დაწესებულებაში და არც სამედიცინო დაწესებულებაში მას არ უტარდება შესაბამისი მკურნალობა. მისი მდგომარეობა არის შედეგი კრემლის მიმართ მისი დაუმორჩილებლობის და მისი ერთგულების დემოკრატიის მიმართ. პირველ რიგში მინდა გითხრათ რამდენიმე ფაქტის შესახებ, რომელიც საჯაროდ არის ცნობილი. 2013 წლიდან, როდესაც საქართველოში ხელისუფლება შეიცვალა, ჩვენ რეალური მიღწევები გვაქვს პენიტენციულ სისტემაში. ჩემმა კოლეგამ რამდენიმე წუთის წინ ისაუბრა სააკაშვილზე, რომლის პერიოდში შეიქმნა სწორედ საჯელახსულების სისტემა, სადაც უხეშად ილახებოდა მსჯავრდებულთა უფლებები. 2012 წელს, როდესაც ის პრეზიდენტი იყო, ციხეებში 25,000 პატიმარი იყო და ეს ხდებოდა 3,700,000-იან ქვეყანაში. ეს იყო ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ევროპასა და ამერიკაში. 2006-2012 წლებში მისი პრეზიდენტობის პერიოდში საქართველომ წააგო 40 საქმე, რომელიც უკავშირდებოდა ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მესამე მუხლის დარღვევას. როგორი სიტუაცია გვაქვს 2013 წლის შემდეგ? პატიმრების რაოდენობა შემცირებულია 9500-მდე. 2013 წლის შემდეგ 0, ვიმეორებ 0 აპლიკაცია ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში კონვენციის მესამე მუხლით. 2014-2019 წლებში მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული პატიმრების მდგომარეობა, სამედიცინო მომსახურება და სერვისები, მათ შორის ტუბერკულოზის, ჰეპატიტების და სხვა დაავადებების პრევენციის კუთხით. Რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა დასკვნა სამოქალაქო კლინიკაში არსებული მდგომარეობის შესახებ, რაზეც ჩემმა კოლეგამ ისაუბრა. დელეგაციამ დაასკვნა, რომ კლინიკაში არსებული ვითარება არის პოზიტიური, როგორც მატერიალური, ისე პროფესიონალური თვალსაზრისით, და ყველა პატიმარს, რომელიც კლინიკაში გადაყავთ, ეწევა სათანადო მკურნალობა. Europis საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ზამთრის სესიაზე გივი მიქანაძე უკვე მეორე ვადით აირჩიეს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულების ქვეკომიტეტის თავმჯდომარედ. Მადლობა, ქრონიკის სტუდიიდან მეგინარსავიძე საუბრობდა.